გამარჯობა, თქვენ უყურებთ დასოტევი საინფორმაციო გამოშვებას, ახალ ამბებს სალომე კანდელაკი გაგაცნობთ. Politikuri gaertieneba kartuli otsneba demokratiuli sakartvelo regionebshi amomrchevelstan shekhodras da majoritari deputatobis kandidatebis tsardgenas kakhetit itsqebs. Irakli Kadagishvili ikneba kartuli otsnebis majoritarobis kandidati da dartsmnebulebi vart rom gaimarjobs amis shesakheb premier-ministrma Georgi Gakharia mtelavshi Irakles sasakhlis shida ezoshi kartuli otsneba demokratiuli sakartvelos majoritari deputatobis kandidatis Irakli Kadagishvilis tsardgenisas ganatskhada. Misit mitis akhshenebloba romelits kakhetit მიმდინარეობს უნდა გაგრძელდეს. Ის გუნდი, რომელიც ქვეყანას ვერ აარიდებს ძირძველი ტერიტორიების დაკარგვას და ოკუპაციას, არ იმსახურებს პოლიტიკაში დარჩენას. ამის შესახებ საქართველოს თავდაცვის მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა კახეთში ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს მაჟორიტარი დეპუტატის კანდიდატის წარდგენისას განაცხადა. მისი თქმით, 2008 წლის აგვისტოს ომი არის ის დიდი ტკივილი და უბედურება, რომელიც სააკაშვილის მჩაგვრელმა ხელისუფლებამ ჩვენს მოსახლეობას ვერ აარიდა. Ბევრი ფიქრის კვლევების შემდეგ პარტია მიიღო გადაწყვეტილება თელავის ახმეტის ლაგოდეხის და ყვარლის მაჟორიტარად წარედგინა კახეთის მხარის გუბერნატორი ირაკლი ქადაგიშვილი. ამის შესახებ ქართული ოცნების გენერალურმა მდივანმა კახაკალაძემ თელავში ირაკლის სასახლის შიდა ეზოში ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის ირაკლი ქადაგიშვილის წარდგენისას განაცხადა. მისი თქმით, ირაკლი ქადაგიშვილი არის ადამიანი, რომელსაც კახეთის რეგიონის განვითარების ხედვა აქვს. Partia Kartuli Otsnebis Tavchdomare Bidzina Ivanishvili Azor Erkomaishvilis 80 წლის იუბილეს ულოცავს. Გულწრფელი პატივისცემითა და დიდი სიყვარულით ულოცავ იუბილეს გამორჩეულ კაცს, ბატონ Azor Erkomaishvilis, რომელსაც განგებამ ადამიანისთვის ყველაზე სანუკვარი მისია ერისამსახურში დგომა განუსაზღვრა და რომელმაც 8 ათეული წელია ამ ტვირთის ზიდვის პასუხისმგებლობა იკისრა. ნათქვამია Bidzina Ivanishvilis მისალოც განცხადებაში, რომელსაც Kartuli Otsneba ავრცელებს. Kartuli Otsnebis Nino Tsminda Akhalkhalakis majoritari deputatis Enzel Mkoyanis advokatis Dariel Murmanishvilis ganchadebit Mkoyas ashantajeben sitsoslis mospobit emukrebian da mis mimart pulis 5 millioni dollaris gamozavlis mtsdelobas khonda adgili. Advokatis ganmartebit Enzel Mkoyani sheshinebulia da is Amerikis elchtan shekhvadras itkhovs. Misive ganmartebit Mkoyani itkhovs aghneshnoli fakti ara regionulma politsiam aramet generaluma prokuraturam gamoitsios. Ჯანდაცვის სამინისტროში ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულების ექიმებს შეხვდა. Შეხვედრა დახურულ კარს მიღმა გაიმართა შეხვედრაზე პროკურატურის მიერ თბილისის ცენტრალური საავადმყოფოს თანამშრომლობის დაკავების საკითხზე იმსჯელეს. პროკურატურის ინფორმაციით, თბილისის ცენტრალურ საავადმყოფოში პაციენტს ოპერაცია იტალიიდან მოწვეული ექიმების ნაცვლად შესაბამისი ლიცენზიის არ მქონე პირებმა გაუკეთეს. Პროკურატურის ინფორმაციით ეკმების მიერ გამოვლენილი უყურადღებობისა და დაშვებული შეცდომების გამო პაციენტის მდგომარეობა გართულდა და იგი 2018 წლის დეკემბრიდან დღემდე კომატოზურ მდგომარეობაში იმყოფება. Ჯანდაცვის მინისტრის ეკატერინე ტიკარაძის განცხადებით ყველა სკოლა განათლების სამინისტროსთან ერთად ემზადება, რომ უხარბეზო და ბავშვებისთვის უსაფრთხოდ დაიწყოს სწავლა საქართველოში. მინისტრის თქმით, განათლების სამინისტროს აქვს დეტალური გაიდლაინები სწავლის პროცესის წარმართვასთან დაკავშირებით. 1992 წლის 10 აგვისტოს საქართველოს თავდაცვის ძალებში პირველი სატანკო ქვედანაყოფი ჩამოყალიბდა. 92 წლიდან ქართველებმა ტანკისტებმა საქართველოს ერთიანობისათვის გამართულ ყველა ბრძოლაში მიიღეს მონაწილეობა, სადაც გამოირჩეოდნენ სიმამაცით, მაღალი პროფესიონალიზმითა და სამხედრო საქმისადმი ერთგულებით. დღეისათვის თავდაცვის ძალების დაქვემდებარებაში არსებული ქვეითი ბრიგადების შემადგენლობაში შედის სატანკო შენაერთები. თავდაცვის მინისტრის ხედვის შესაბამისად დაგეგმილი არსებული სატანკო ტექნიკის მოდერნიზაცია, რათა გაიზარდოს მათი საბრძოლო შესაძლებლობები და ნატო სტანდარტებთან თავსებადობა. Germanis მთავრობის მიერ დაფინანსებული პროექტის ფარგლებში დასავლეთ საქართველოსა და შიდა ქართლის რეგიონში დევნილი ოჯახების საკუთრებაში არსებულ მიწის ნაკვეთებზე სახლები აშენდება. დევნილთა ეკომიგრანტთა და საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტოს ინფორმაციით, პროექტში მონაწილეობა იმ იძულებით გადაადგილებულ ოჯახებს შეუძლიათ, რომლებიც საკუთრებაში 2020 წლის 1 თებერვლამდე რეგისტრირებულ მიწის ნაკვეთს ფლობენ.
Karemos Tatsusa da Soplis Meunobis, Minister Malevan Davitashima Soplisa da Soplis Meunobis, Kanutarebisa Agentos, Director Tan Ilya Tamarashultan Ertat Kardabnis, Municipality Sopel Sartichalashim de Baresakartoloshe, Ertati Polose Mashtaburi, Agro Complexida Twaliera. Some ministers informatit complexi Romelit, Shepese Agro Complex, Shepese Sartichala Bainiard Company, Shepese Dmanisis, Metshovele, Bastaram, then Meshua Company, Sartianep Soplis Meunobis, Kanutarebis, Halsham Hobby Program. Tanergi Mumavali Shagavatiani Agro Credit, Itakada Mamushao Bel, the Shemna Horis Sazarmobis, Tanada Pinansabis Proactis Beneficiaria. Kaspi Saham, the Possum Harda Jerit Program is Tanergi Mumavali Parklepsi Tormet Hectors and Maklis Pagi Gashenda. Shepes is Zuchkup, Mamaklis Pagis Gashen, and Visatus the Sarsavi system is Motrovisatus at Motta Tramet as Hutas at Motta Shvidi, Larisaham Zipota Pinansabamiro. Bashi Utstati or Motzi Adamiania da Sakmebuli. საქართველოს მთავრობამ გააგრძელა დეზინფორმაციის კამპანია ჩვენი კომპანიის წინააღმდეგ. ამის შესახებ კომპანია ფრონტერას განცხადებაში აღნიშნული. კომპანია მთავრობის მხრიდან ფრონტერას ყოფილი თანამშრომლებისთვის ერთჯერადი დახმარების გაცემას ეხმაურება ცნობისათვის. 6 აგვისტოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ განაცხადა, რომ მთავრობა მიიღო გადაწყვეტილება ფრონტერას ყოფილ თანამშრომლებზე ერთჯერადი 1200 ლარიანი დახმარება გასცეს. ეკონომიკის მინისტრმა ფრონტერას ყოფილი თანამშრომლების მიმართ სახელფასო დავალიანების დაფარვისკენ მოუწოდა. Majoritarma deputat Makaha Okriashuma, the businessman Matsesar Diego Chochele, Mapartia Shepness, Amshes, I have Ganshadebas Kaha Okriashulis Press, Sam Sahuri of Celebs. Political Sirsashi, Ahali Partia Progress, the Tavi Supleva Sheikna. Partia Central Uri Sarchino Commissis, Miruga Registrar, the Sarchino Subject, and Ahali Party Sahali Mokmedi Majoritaris Kaha Okriashulisada, Smebis Cesar Diego Chochele, Bisahal Sukav Shirdependent Comia Gav Celebor Informatias. Partia Girchis leader is Zurab Japaridze Diduvechuguretis majoritarobis archenobshi meiqebs monatsileobas. Amis shesakheb informatsia Zurab Japaridze sakutar Facebook gverdze avtseleps. Japaridzis ganmartebit Girchma majoritarul archenobshi chartvis gadaqvotileba Tbilisis 6 olkis garda sva olkebshi ertian opozitsiur kandidatebze shetakhmobis protsesis kartulebis gamo miigo misi vetkmit Diduvechuguretis olkshi misi konkurenti Gia Volski ikneba da mastan sajero diskusiis gavsamartat mzad aris. Ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერის გიგა ბოგერია შეფასებით გირჩის ლიდერმა ზურაბ ჯაფარიძემ ძალიან კარგი გადაწყვეტილება მიიღო, როდესაც დიდუბე ჩუღურეთის მაჟორიტარულ ოლქში საკუთარი კანდიდატურა დააყენა. ბოგერიას განცხადებით ევროპული საქართველო მხარს ზურაბ ჯაფარიძეს დაუჭერს. საქართველოში კორონავირუსის 25 ახალი შემთხვევა გამოვლინდა და ჯამში ინფიცირებულთა რაოდენობა 1250-მდე გაიზარდა. Თბილისის ინფექციური საავადმყოფო სამედიცინო დირექტორის მარინა ზუბაიას განცხადებით 25 ახალი დადასტურებული COVID შემთხვევიდან ერთი გაჩიანის წყაროდანაა, 16 დადასტურებული შემთხვევასთან კონტაქტია, ერთი სამედიცინო პერსონალია, 5 იმპორტირებული შემთხვევა, ერთი კი აფხაზეთიდან გადმოყვანილი პაციენტია. მის ვეთქმით, ერთი პაციენტის შემთხვევაში ეპიდემიოლოგიური კვლევა კონტაქტებისა და წყაროს დადგენის მიზნით გვაგრძელდება. Ბათუმი ჩაქვის დამაკავშირებელ ცენტრალურ საავტომობილო გზაზე ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად 3 ადამიანი დაიღუპა, მათ შორის ერთი არასრულწლოვანია. Ავტოსაგზაო შემთხვევისას ასევე 3 ადამიანი დაშავდა, ისინი საავადმყოფოში არიან გადაყვანილნი. Არსებული ინფორმაციით მოქალაქეები ცენტრალურ გზაზე ქვეითად გადაადგილდებოდნენ, როდესაც მსუბუქი ავტომობილი დაეჯახა. Მსუბუქი ავტომობილის მძღოლი დაკავებულია შემთხვევა გვიან ღამით მოხდა. Მომხდარ ფაქტზე საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის ეს 276-მე მუხლით დაიწყო, რაც სატრანსპორტო მოძრაობისას წესების დარღვევას გულისხმობს, რამაც ადამიანის სიცოცხლის მოსპობა გამოიწვია. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. Minsk-ში არჩევნების შედეგების გასაპროტესტებლად გასულ დემონსტრანტებსა და პოლიციას შორის დაპირისპირება მოხდა. Უცხოური მედიის ინფორმაციით სამართალდამცავებმა ქუჩები გადაკეტეს არიან დაკავებულებიც. Reuters-ის ინფორმაციით მინსკის ქუჩებში ათასობით ადამიანია გამოსული, გამოსვლები მიმდინარეობს ქალაქის სხვადასხვა ნაწილში. Ადგილობრივი მედია დაშავებულების შესახებაც იტყობინება ცნობისათვის. Დღეს ბელარუსის საპრეზიდენტო არჩევნები ჩატარდა, არსებული ინფორმაციით მოქმედ პრეზიდენტს ალექსანდრ ლუკაშენკოს ამომრჩეველთა 19.7%-მა დაუჭირა მხარი.
ლიბანში მიმდინარე ანტისამთავრობო საპროტესტო აქციის დასაშლელად სამართალ დამცავებმა ცრემლსადენი გაზი გამოიყენეს. ამის შესახებ ინფორმაციას BBC ავრცელებს. წითელი ჯვრის ცნობით შეტაკებების დროს ერთი პოლიციელი დაიღუპა, 70-ზე მეტი ადამიანი კი დაშავდა. აქციის მონაწილეებმა, რომლებიც პარლამენტის მოედანსა და მარტინსის მოედანზე შეიკრიბნენ და მთავრობის გადადგომას და რეფორმებს ითხოვდნენ, სამართალ დამცავებს ქვები დაუშინეს და პარლამენტისკენ მიმავალ გზაზე პოლიციის კორდონის გარღვევას სცადეს. აღსანიშნავია, რომ საპროტესტო აქციების ფონზე ლიბანში ორმა მინისტრმა, ინფორმაციისა და გარემოს დაცვის მინისტრებმა, თანამდებობები დატოვეს. მათი თქმით, ხელისუფლებამ ქვეყანაში რეფორმების განხორციელება ვერ შეძლო. შეგახსენებთ, ლიბანში ანტისამთავრობო საპროტესტო აქციები დედაქალაქ ბეირუთში გასული კვირის სამშაბათს მოხდა. ძლიერ აფეთქებას მოჰყვა, რომლის დროსაც დაიღუპა 158 და დაშავდა 6000-ზე მეტი ადამიანი. ჩინეთში გასული დღეღამის განმავლობაში კორონავირუსის 49 ახალი შემთხვევა დადასტურდა. ამის შესახებ ინფორმაციას როიტერსში ჩინეთის ჯანდაცვის ეროვნული კომისიის მონაცემებზე დაყრდნობით ავრცელებს. ამავე მონაცემების თანახმად, ახალი შემთხვევებიდან 35 იმპორტირებულია, დანარჩენი კი შიდა გადაცემის შედეგია. გარდა ამისა, ქვეყანაში კორონავირუსი 31 უსიმპტომო პაციენტსაც გამოუვლინდა. Iranis საგარეო საქმეთა სამინისტრო ქვეყნებს მოუწოდებს ბეირუთის აფეთქების საკითხის პოლიტიზირებისაგან თავი შეიკავონ. მისივე თქმით, თუკი შეერთებულ შტატებს ლიბანის დახმარებას ორს, მან ქვეყანა სანქციები უნდა მოუხსნას. შეგახსენებთ, ლიბანის დედაქალაქ ბეირუთში გასული კვირის სამშაბათს ძლიერი აფეთქება მოხდა, რასაც 158 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა, 6000-ზე მეტი კი დაშავდა. ბრაზილიაში კორონავირუსის 23010 ახალი შემთხვევა დადასტურდა და ინფიცირებულთა საერთო რაოდენობა 3,015,422-მდე გაიზარდა. შესაბამის მონაცემებს ქვეყნის ჯანდაცვის სამინისტრო ავრცელებს. ამავე მონაცემების თანახმად, ქვეყანაში COVID-19-ს კიდევ 562 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა და დაღუპულთა რიცხვი 11,059-მდე გაიზარდა. Რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი ალექსანდრე ლუკაშენკოს ბელარუსის პრეზიდენტის პოსტზე არჩევას ულოცავს. ამის შესახებ ინფორმაციას რუსული მედია კრემლის პრესსამსახურზე დაყრდნობით ავრცელებს. ეს გახდა ჩემს ხელთ არსებული ინფორმაცია, მე გემშვიდობებით ნახვამდის.